Nana Charquiani. ამ პატარა გოგოს და ჟიური ხოლ შეგვაფასე გეგა ძალიან დიდი მადლობა რომ მემაწყებინე ფიქტორ ეს ადამიანი დიდი ადამიანი მე ძალიან მიყვარს ვაღიარებ და ძალიან მომწონს და ვიტყვი რატო მომწონს მე ზუსტად ვიცი რომ აა გამოსვლა იყო მხოლოდ და მხოლოდ ისი გადაწყვეტილება არავის კაცის პირიქით ეუბნებოდნენ რომ იქნებ არცადო თქო და მომწონს ადამიანში რომ არის გარდა იმისა რომ ნიჭიერი არის ძალიან პასუხისგებლობის ზნობის მქონე, არის ძალიან შრომის მოყვარე, რისკიანი და რაცავარია, თავისუფალი და დამოუკიდებელი ადამიანი, რომელიც თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს, თვითონ მიდის იმ გზაზე და შეიძლება რთულ გზას ირჩევს, მაგრამ ყოველთვის მიყვება ამ გზას. მე ერთ ვიტყვი, რომ თუ აქ ქვეყანაში მონარქია უნდა აღდგეს, ერთადერთი ეს ადამიანია, ვიზეს დავეთანხმები, რომ იყოს თქო. მადლობა. ხატია? ნანა არაჩოლებრივი გოგო ხარ. ეხლა მე ვფიქრობდი, ალბათ ძალიან სასიამოვნოა იყო შვილიშვილი საოცრად ნიჭიერი ადამიანის, როგორც არის გელა ჩარკვიანი. ძალიან სასიამოვნოა იყო ქალიშვილი ქეთათოსი, რომელიც ჩემთვის არის შოუ-ბიზნესში ყველაზე გამორჩეული ადამიანი. მაგრამ ალბათ ძალიან რთულია და საპასუხისგებლო იყო გენიოსი ადამიანის შვილი. ამ შემთხვევაში ირაკლის გულის ხო, იმიტომ რომ ირაკლი ნამდვილად იყო გენიოსი. მაგრამ ეხლა მე რასაც უყურე სიუჟეტში თუ ეხლა სცენაზე შენ ხარ საოცრად თავისუფალი ადამიანი. აზროვნებ ძალიან დამოუკიდებლად. დამოუკიდებლად მიიღე გადაწყვეტილება აქ გამოსულიყავი და ეს თავისუფლება და დამოუკიდებლობა შენ ცეკვაშიც აშკარად იგრძნობა. შენ დარწმუნებული ვარ სიმღერაშიც ესეთივე ნიჭიერი ხარ, როგორც ცეკვაში და როგორც მსახიობიც დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი იქნები. ესე მიგრძნობს გული. წარმატებას გისურვებ ჩემო კარგო. დიდი მადლობა ხატია. ია ნანა, ძალიან მაგარი გოგო ხარ. მე შენ ძალიან მომწონხარ, ყოველთვის მომწონდი და იცი, გიყურებ და ცოტა არ იყოს რაღაცა შურის თვალით გიყურებ, იცი რატო? აი მინდა რომ შენ ხელა ვიყო ეხლა მე, ვიდგე სცენაზე და შენნაირი გამბედავი გოგო ვიყო, შენნაირი თავდაჯერებული ვიყო, შენნაირი ძლიერი ვიყო და შენნაირი მაგარი ბაბუა მყავდეს. ნახოთ მაყურებელი რას გადაწყვეტავს. მადლობა ია, ნიკა. ნანა, კარგია რომ გინდა რომ კარგად იცეკო. ბევრი მუშაობა დაგჭირდება იმისთვის რომ ამას მიაღწიო, ალბათ გესმის. ჯერ ძალიან შორს ხარ სულ ყოფილებისგან. თუმცა რა თქმა უნდა ნიჭიერი ადამიანი ხარ, ნიჭიერი გოგო ხარ. მე ცეკვის მონაცემზე მეც ხედავ არტისტულ მონაცემს, ამას უკვე მეორე ჯერ გიმეორებ და ძალიან კარგი იქნება თუ შენ ამ გზას გაყვები. და ცეკვა ამის შემადგენელი ნაწილია, ზოგადად პლასტიკური ხელოვნება. იშრომე ძალიან ბევრი, სურვილი ძალიან კარგი რომ ესეთი გაქვს, ესეთი ინტენსიური და ცხოველი სურვილი შეიძლება ითქვას, მაგრამ ძალიან ბევრი შრომის მოყარეობა გჭირდება და კონცენტრაცია ამაზე. შენ ყველაფერს მიაღწევ თუ გააგრძელებ აი ესეთი დიდი სურვილით და დიდი შრომის მოყარეობით სვლას შენი ბიზნესკენ. დიდი მადლობა ჟიურის, მე მაყურებელს მოუწოდებ. ნანა დღევანდელი ნახევარფინალის ბოლო კონკურსანტი, ამიტომ თქვენ კიდევ უფრო მეტი აქტიურობა გმართებთ და ურეკეთ ნანას ნომერზე 0937700010 010 როდიში. გავაცილეთ ნანას სცენიდან.